მაგის ამბობთ სერვისო მეგობრებო, მე ხავარ Games Nemesis-ს, ეგ დღეს შევთამაშობთ როგორც ხავთ Roblox, ვითამაშებთ ესე იგი Zombie Attack არის ესე იგი ზომბების აპოკალიფსე Roblox-ში ეს თამაში და ვაიმე რაღაცა მესროამ დამპალმა. და ესე იგი არის შემოტევები, სხვადასხვა შემოტევები. და უნდა გადავუშვით ამ შემოტევებს, ზოგი არის თული, ზოგი არის მარტივი და იქნება სხვადასხვა ზომბები, იქნება ასევე ვამპირებიც, როგორც ნახე ამ თამაშში, ამდენი წუთი ვითამაშე და არის სხვადასხვა იარაღები და ერთი სიტყვით ძალიან ბევრი რაღაცა. და თუ გინდათ რომ გადავიღო კიდევ ერთხელ ეს თამაში და ზოგადად ეს თამაში, მთლიანად ეს Roblox-ი და ასევე კერძოდ ეს Zombie Attack, აუცილებლად დატოვეთ ლაიქი, ავიდეთ მინიმუმ 1000 ლაიქზე, როგორც ყველა Roblox-ში ვიდეოში ავდივართ. რაღაც მესროლა კიდე. ჯანდაბა, რატომ ესვის მე ყოველთვის? და აუცილებლად დატოვეთ ლაიქი, თითო ლაიქი ბევრს ნიშნავს ჩემთვის და აჭერეთ სარეკლამო ბანერებს, იდეს დაეხმარებით არც რამოდენიმე ცენტით და რაღაცებს შევ ჯანდაბა. ხო, ეს არის ბოსი. ხოდა მხოლოდ ეს ბოსი მაგ ნახე, არ ვიცი ბევრი სხვადასხვა ბოსები თუ არის ზუსტად. და იქ რო დავდგი, ხო, შეიძლება ეს. და ან შეგიძლიათ რაღაც იარაღები გახსნათ, აი ცოტა ხანი თამაშობდი. ვაი, მე რასტრაფია ჯანდაბა. ხო, აი რაღაცები შეგიძლიათ რო გახსნათ, აი ყურეთ. აა, თამაში მორჩა, ესე იგი მოუკალით მე მგონი ბოსი. აა და ნუ მალე დაიწყება შემდეგი რაუნდი და განახებთ ესე იგი კიდე სხვადასხვა რაღაცებს ამ თამაში. ესეთი ლობია თავიდან და გაქვთ ესეთი იარაღები, ჯერჯერობით მხოლოდ ნორმალური იარაღი მაქვს. თქვენს გარში არც ერთი იარაღი არ ვიპოვე. ვიპოვე კი არ დავიყიდე ბოდიში. მაქვს ჯერჯერობით ნორმალური იარაღი და მოდი პრინციპში ვიყიდოთ რევოლვერი. ჩოლობრივი იარაღი არაფერი არ არის, ცოტა სიცოცხლეს აკლებს, როგორც ნახეთ. ნუ ვერც ნახეთ, იმიტომ რომ ძალიან მალე მორჩა რაუნდი და მე მგონი ჰა შემდეგი დაიწყო. შემდეგი დაიწყება. What? რამდენ ხანში? რა ამბავია? ამდე კინოს უყურებ. აა, თუ არა, არა, დაიწყო თამაში, ხო? აი, უყურეთ მეტროში ვართ, ანუ სხვა სხვა რუკებია. აი, ეხლა პრინციპში განახებთ იმას, რა ქვია, პისტოლეტს. თავიდან როგორ გამოიყურო. აი, ესეთი პისტოლეტია. ჩოლობრივი ბანძობა, არაფერი ისეთი. და ასევე Roblox-ს მომჩართ ჩაწეული ერთ წუთი აუწიოთ. აუწიოთ, რა არაფერი არის მის ჯანდაბა, სად არის? აა. ნაის. გასაჯობია. და ხო ესე გამოიყურება, არაფერ დიცარ აკლებს, ჩოლობრივი პისტოლეტია. სირბილი არ შეგიძლიათ სამწუხაროდ ამ თამაში როგორც იმაშია. ჩელბრიაქსე. და ესე იგი ასე Call of Duty-ს ის აქ ჰიტ მარკები, აი რო გაარტყამ და ტკაც რო იძახის. ეგ იმას ნიშნავს, რომ ვიღაცას ტყვია გავარტყით, ვინმე ზომს. ეს ასე კარგი. Fast zombie, მეთქი fat zombie, what? კაი, ეს არის ესე ჩოლობრივი იარაღი, პისტოლეტი. ვიყიდოთ რევოლვერი, რომელიც $250 იღირს. კაი. გვაქვს ახლა რევოლვერი, შემდეგ იღირს $600 და ნუ შეგიძლიათ ესე იგი ფულის შოვნა ზომბების მოკვლით. კარგი. ასე დანაც გაქვთ, რომელიც ფერს არ აკლებს, ამიტომ არ ვიყენებ ზირთადაც. კაი, ისო და ისო ის პისტოლეტი მაქვს ცოტე. მოკლათ ეს ზომბები და მე იმას წავიღებ. აუ, ამას Winchester-ი აქვს, არა და რა მაგარი Winchester-ი. Winchester ყველა თამაში მაგარია. კაი. როგორ დავაიქუიპო? როგორ ავიღო? ინვენტორი. Guns და equipped. მიწერს რომ equipped-ო გაქვთო, მაგრამ არ მაქვს არა და. აი მაქვს, მე მგონი მაქვს. თუ არ მაქვს. აუ, რამდენი ზომი მომზეს ჯანდაბა. Yes, მოიცა baby morcha. აი ხა მომსა, მეგობრო. აჰა, nice. Explosive zombie, why me? ცოტა მალე უნდა წამეკითხა სახელი, თორე კი არა, აღარ მივიღებდი მართლა დემეჯს. რომ ხარ უკავს, სიმართლე რო გითხრათ. Ну, а, კარგად არ ვიცი, მაგრამ ეს ხო ეს მარტო ეს წინა რუკა ვიცოდი, იმიტომ რომ მეტი არ მითამაშია ეს თამაში, ახლა ჩავრთე. ნახეთ რა ბევრს აკლებს რევოლვერი და ასევე არც ჭირდება მე მგონი იარაღს გადატენო ამ თამაშში, ძალიან მაგარია. ცოტა არალოგიკურია და არეალურია, მაგრამ ცოტათ კი არა არეალურია. კრმას ვიზამთ. კაი. სოქს რა მაგარი იარაღები აქვს. კაი, ეხა $600 უნდა ვიშოვოთ. და მე მგონი ის იარაღს იღებთ შემოტევის დასრულების შემდეგ. აი, ყურეთ მეგობრებო, სხვა შემოტევებია, ეხა ესე იგი 7 შემოტევა დარჩა იმისთვის, რომ შემდეგი შემოტევა დაიწყოს თუ რაღაც ეგეთ. ხო, არა, ბოსი რო წამოვიდეს. და აი enemy left. ვაი მე, რა მხალა ზომბია. ვაი მე, რა დამპლობა. მე რატომ მომზდებს? ჩანთ სატვარ. აუ, რამდენ დამაკო, თუ არ დაუკლეს ერთად. არა, level up-ი nice. მეოთხე level-ი ვართ. და ესე იგი, ვინც იცით რამდენ, ნუ რა, ვინც იცით, ვინც თამაშობთ ამ თამაშს, დაწერთ კომენტარში რამდენ level-ზე ხართ და იმედია ასევე დაიწყებთ ამ თამაშს, იმიტომ რომ მე ძალიან მომეწონა. და შეიძლება გავსტრიმა ხოლმე ეს თამაში ყოველ 9 საათზე ვსტრიმა, ასევე 10 საათზეც. ამიტომ იყავით ყურადღებით. აა, ჯეიბრეაქს სტრიმავთ ხოლმე ძირითადად.
და თითქმის ყოველ დღე სტრიმობ მეგობრებო, ამიტომ მიაქტიურეთ სტრიმებსაც აუცილებლად ვიდეოებზე, ნუ კი აქტიურობთ, მაგრამ ასევე მინდა რომ იაქტიუროთ სტრიმებსაც, Roblox სტრიმებს ვაკეთებ. თან თითქმის ყოველ დღე მაქვს სტრიმები, ამიტომ, რავი. შემოდით, შემოისეირნეთ, ნახეთ. დღესაც გავსტრიმე, სიმართლე რომ გითხრათ, პრინციპში დღეს რა ხვალ დაიდება ეს ვიდეო, ამიტომ ხვალ ანუ დღესაც გავსტრიმავ, ანუ ხვალაც, რავი, რა მნიშვნელობა აქვს. თითქმის ყოველ დღე სტრიმავ, ამიტომ შემოდით მაქაც ათი შევთქვი და ეს გვაქვს ესე იგი $600 ვიყიდოთ უზი. Parachus და აჰა ეს სასიმსად არის და როგორც თქვი ესე იგი ეს დაყენდება ამ რაუნდის მორჩენის შემდეგ, ანუ ამ რაუნდის დარჩენის დასრულების შემდეგ. ანუ ეგ არის. კაი. ხო აი როგორც ხავთ მეგობრებო, სხვა სხვა ზომბებია, ასევე რეგენერაციაც გაქვთ, ანუ რო დაგაკლებენ სიცოცხლეს გემატება ისევ და ისევ და ამას კარგი დღე არ აქვს მე მგონი. მაგრამ სამაგერ მაგარი არაღია კუინჩესტერი. What? ხმალი გამეხსნა. Nice, სად არის? როგორ ავიღო? ერთ წუთი გარ მინდა. და ასე დანის სროლა შეგიძლიათ რა ძალიან მაგარია, მაგრამ როგორ არ ვიცი. აა, უნდა მეჭიროს. ვაიმე, ცეცხლი წამეკიდა. აა, ხო, აი სროლა შეგიძლიათ, მაგრამ ბევრს არ აკლოს მეგობრებო. ისე რევოლვერი ჯობია. ჯანდაბა, ნაუ. არ მომკლავს. არ მომკლავს. ჯანდაბა, რამდენი ზომბი მომზოს უყურეთ. ვაიმე. და იმის არჩევაც ვერ მოასწარ, თუ კი მოასწარ მე მგონი, უბრალოდ რაუნდი უნდა მორჩეს იმისათვის, რომ დაყენდეს ისა. ეგი არავი უზი. და ასევე ნახეთ ესე იგი ერთ-ერთი ბოსი, ესე რა ვთქვა, ამ თამაშში. მე მგონი სხვა სხვა ბოსებია ზუსტად არ ვიცი. რამდენი ის ხო აი უყურეთ უზი მაქვს ახლა. და აა ის კატანა არ მაქვს. აი მაგასაც ავიღებ შემდეგში. ო ეს რა მაგარია, წააყრი და არც ტენის რა მაგარია. კარგი, level 5 6 ვარ. Winchester-ი 950. ეს ნუ ბევრი არ არის, რაც მაგიტომაც მომწონს. აი ახლა უნდა დავაყენოთ აქ. აა ნახეთ რამდენი რაღაც გამიხსნია. მეგი სად ვიყურებ? ზომბებიც უნდა გავხსნა? ხო, აი ყურეთ level 20. აა, გასაგებია. კაი. აი ეს მინდა რომ დავაყენო, როგორ გავიქრო დავაყენე. მაგრამ შემდეგ რაუნდზე გავიგებთ. ია რაღი მსად არის? კაი, გავაგზავნოთ პრინციპში სროლა. ხო, აი basic knife-ი მაქვს, knife-ი მაქვს. ჩოლებრივი ხმალი თუ დანა. უუ, explosive zombie აუფეთკეტებს და ალბათ ძალიან გაბრაზდებოდა ბევრი სიცოცხლე დავაკლდა დააკლა. სასე უუ რამდენ საკლებს, ძალიან მაგარია უზი. ეს წააყრი და მიდი დაიძინე თუ გინდა და თან დააჭირე მე რა ვიცი. ძალიან ეზია, აჰა ეს სასე მოვკალთ ესაც. მაგრამ ყველაზე მაგრამ მინდა Winchester-ი ხა, იმიტომ რომ რა ვინახთ რა მაგრა კლავს ეს. კაი, ვევი მსად არის და ისევ არ გამეხსნა ეს ხმალი, მეგობრებო, არ ვიცი როგორ უნდა. ამ ვიდეოში თუ ვერ გა ოუ რამ ხელა ზომი გამოვარდა ჯანდაბა. ამ ვიდეოში თუ ვერ გავიგე როგორ უნდა გამოვიყენო ეგ და გავააქტიურო მაგ რაღაცის დაჭერა თუ რაღაცა. მაშინ აუცილებლად მითხარით კომენტარებში, ეს სასე მოვკალი. ხო აი ყურეთ აქ ხო არის და ამას ვაწვევი ბევრჯერ და არ შვება. ხო არ ვიცი როგორ უნდა მეცა. ინვენტარს დავაწყოთ. Knives. აი ესა უნდა. ჰა, ეს ვისწავლეთ არ ამ პრობლემა და შემდეგში გავიგებთ შემდეგ რაუნდში როგორ გამოიყურება ეს ხმალი, ესე რომ ვთქვა, რომელიც ახლახანს გავხსენე. ესეც ასესენც მოვკალით, ძალიან ის არის crazy თამაში, crazy. კაი. ესეც მოკლავთ. მაინტერესებს დანა რამდენ საკლებს. ცოტა საკლებს, ანუ ბევრს არ აკლებს, მაგრამ ოუ. გადის, ვაიმე ჯანდაბა, დამერხა. No. გაიწეთ. ვაიმე, რამდენი ზომბია, გახტი, no. კუბებით. არა, მაინც ბევრი მაქვს. ზევით მარჯვნივ წარია, მეგობრო, ვისაც გაინტერესებთ. ჩემი სიცოცხლე. და ასე მკლავობებიც. ეხლა ვაგახსენთ რა რა არის, თუ ვინც არის ინგლისური და პატარები ხართ. კაი. ვაუ, მას ჩემ მეგო, ჩემნაირი სტრინ სკიმი მეთქე სკინი აქვს. ჯანდაბა ვერ თქვი ესე თქვა. No, მოკინაღა მოკვდატები და დანიჭის ყველას. ხო, აი მეგობრებო, აი ეხა ხომ ხედავთ ამ მიზანს ეს რომ დადის აკეთიქით. აი ამაზე რომ ვაჩვენებ, ეხა ეგ არის მკვლელობა, რამდენი ზომბი მოვკალი. ეს level 7, ანუ level-ები და ანუ აქ ფული წერია და აქ ეს სიცოცხლე. კაი. უუ, და ის ხმალი რა წეღან რო გავხსენით. აი არც ეს არ აკლებს ბევრს. ჯობი ისევ და ისევ შორდან ვესროლ უყურეთ. ხო, იმიტომ რომ ბევრს ისევაც დავკარგავ თუ ხმლით მივარდები. აი დავეხმართ ამათ. სადა? ისე აქ რომ დავდგეთ შეუძლიათ ჩემ მეგობრებს რომ დამეხმარონ. მეცა, ნუ მაგ შევიდეთ. შეიძლება? მეცა, ცადოთ. ნუ დავამტრიო თუ არა? არა, ვერ შევდივართ. ა, კი, შედის. ნაის. სამწყარც სირბილი არ შეგელია. და ესე იგი Winchester-ი 950 ღირდა როგორც მახსოვს, დავეხმართ ამას.
ესეც ასე. აქ ვარ მეგობარ დაგეხმარები. ესეც დაეხმარე. და ერთმანეთს მოკლა არ შეგვიძლია, რაც ძალიან კარგია. Смокот сасе. Но, ეს რა ზომბია? ой, мне сашнел зомбия. Та рамдენი HP, рамдენი სიცოცხლე აქ. თხო, მითხრა რომ მე მოვკავ. თხო, არავინ არ აიღო ჩემი ქილი. Yes, ჩვენ მოკალთ. Nice. იარაღი გავიხსნა კატანა. კატანა, რანაირ თქვი. Yes, ეს გავხსნა, გავხსნა, კერ გამოვიყენოთ ახლა. იარაღები. ხო, ცოტაც და ესე Winchester-ს ვიყიდით, რაც ძალიან მაგარია. უუ, რამდენ ზომს ყлав აქ. მიდით, მოკალით. Yes, morcha baby. Nice dai, katans gaguxsna, ese gamoiqroba katana, visas gainteresebt. Da maintebs ramde saklebs. U, katantis mokali, okay, zombie mokali, ratan ramkhela. Mokli. So ara khmas khmalis gamoqembas argeshot, megobreba, itaro. Siotkhles gaklebt faktobrivat. Zombita ro mikhot, ar gamogdit araferi. Amitam argeshot. So megobreba shegvilia Winchester viqidot, vai me tsetskhle mikidia chantaba. Da ramkhela zombie mobsters. No! Ara damare ipo. No, მოკალ, მოკალ, მოკალ. Nice. Yes, მოკალ. 9 ვარ. იარაღი, იარაღი ვიყიდოთ. Parachutes, inventory და so, მე მგონი გვაქვს Winchester-ი? არა. შემდეგ იმას უნდა დავეღოთ rounds. 20 წამშია, კარგი. ეს ასე ესე დაგიბრუნდით Winchester-ით. ეს ასე, აუ, რამდენი საკლებს ესეთია. Winchester-ი და ხა ბოსი გაჩდება, მეგობრებო, რა ძალიან მაგარია. მამდე ეს პატარა ზომბები მოკლათ. ძალიან მაგარი, არა, Winchester ყველაზე მაგარი იარაღია, ანუ ყველა თამაში ძალიან მაგარია Winchester-ი. ძალიან ბევრ სიცოცხლეს აკლებს და რა ვიცი, მოკლათ ძალიან მაგარია. კაი, ასევე ძალიან მაინტერესებს სხვა სხვა ბოსები თუ არიან. ზუსტად არ ვიცი. და ყურეთ, აი ეს ამდენი ის უნდა მოკლათ ზომბი, აი 26. აა და უკან ჩაიდენ ახლა მაგარია. ასევე მეგობრებო, მითხარით კომენტარებში, გინდა თუ არა რომ გავსტრიმო ეს თამაში, იმიტომ რომ ძალიან მაგარია და ნახეთ როგორ იღებს Winchester-ს. ძალიან მაგარი ანიმაცია. მე აქ ანიმაციას განახებ და ამ ტიპს კიდე ყველა კლავს. დავეხმაროთ, მოდი. ეს ასე. Nice, nice. ნახეთ რა მდენსაკლებს Winchester-ი, ძალიან მაგარია. აი, ეს ასე. ხო. აუცილებლად მითხარით კომენტარებში, გინდა თუ არა რომ გავსტრიმო ეს თამაში. იმიტომ რომ სულ ყოველთვის jailbreak stream-ა და ყოველთვის ერთი დაიგოს ხარ ვითამაშებთ, არა. თან ყველაფერი გვაქვს იქ, თითქმის ყველა მანქანა გავხსენით ერთი. Bugatti-ს დიდი მანქანისა და მონსტერისა და იმის გარდა რა ქვია ბოლტი თუ რაღაც სტრაფ მოტორო არის და ნახოთ ესე როგორ გამოიყურება ეხა ბოსი თუ ერთი და იგივე მე მგონი ერთი ხო მეგა ტანკი ისევ იგივე ის არის ბოსი დაწერთ მეგობრებო ზუსტად არ ვიცი ეს თამაში და მითხარით ესე კომენტარებში არსაუბს თუ არ სხვა სხვა ბოსები ეხლა ეხლა ნახეთ ერთი და იგივე ზომბი ბოსი მეგა ტანკი და მეგობრო, აქედან დაგემშვიდობებით. იმედია მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო. თუ მოგეწონათ, აუცილებლად დატოვეთ ლაიქი და თუ ბევრი ლაიქი ექნება, 1000 ლაიქი თუ ექნება ამ ვიდეოს, აუცილებლად გადავიღებ ამ თამაშის შემდეგ ეპიზოდს, შემდეგ ვიდეოს, ან ზოგადად, პრინციპში 1000 ლაიქზე თუ აღარ, შემდეგი Roblox ვიდეოს დაიდება, რაც შეიძლება მალე, იმიტომ რომ ყოველთვის ხებ Roblox ჩანდება. და რავი, თამაში ლიგი არის აღწერაში, გთხოვთ დააჭერთ სარკმელ ბანერებს და დაიხმარებით აქ რამოდენიმე ცენტით. თქვენ ადრე გეიმსებს და მე გნახავთ შემდეგ ვიდეოში. კარგად.